Dali, tavat tu gadaghtenia rame iseti, romelsats moqvebi da sheidzleba ar daijeros vinme. Iqo kalbatoni aseti saotsari, me vpikrop rom im mas ar khonda shesabamisi garemo ro tavisi es nichi upro metad gamoemshravnebina. Ეს გადაცემაში და მე ჩვენს მეგობრობაში წმუნდებოდი მის ამ საოცარ უნარში. ბევრი წლის წინ გადაცემის გაკეთების მომენტში დაგვირეკეს და შემატყობინეს, რომ არსებობს ესეთი ქალბატონი, სახელად მარინა დიასამიძე, რომელსაც ჰქონდა უცნაური უნარი. Უბრალოდ საიდანღაც, არ ვიცი, ერეკლეს ალბათ უფრო კაი ახსნა ექნება, საიდან მოქონდა ეს ინფორმაცია. Absolutura zustat mokonda qvelanari mas archirdeboda ragats nu give qava kartips gavsi araperi ragatsa informatsio velidan mas sheezlo akumulireba gaeketebna informatsiis da moetana rodesats damirekes telefonshi gavitsani es kalbatoni da im momentshi chven konda gamotserili aparatura chven studiistvis da velodebodit am aparaturas და უცხო ქალბატონი უცებ მეუბნება ტელეფონში, რომ თქვენ ელოდებით ძალიან მნიშვნელოვან რამეს. Აი, მე არ ვიცი სახელები, მაგრამ მაგალითად, რომ აწყობდე ოჯახს და ჭირდებოდეს მაგი და ტუმბო, საწოლი, ნუ მან არ იცოდა ზუსტად მისი დას, აი კამერა იყო. Კამერა, მიკროფონი. Ა, შენ ნერვიულობ ძალიან, არ გჯერა, მაგრამ ის მოდის გზაშია და წითელ ყუთში დევს. Da, nu, la tocmai de chestii ce trebuie să le anunțăm auri, cum ar fi acolo, că mulți ne vor da vechi cartă, uite, da, am tăiat-o. Acum ce tăiat-o, rudi să ciamu vede, zile am mali, ciamu vede, da, ți tel trailer și. Uchi, dit uchi, do es colo. Es calba ton, dau patișet, cuen, da, gava câte teste experimente. Ert otaxi dau sud calba ton, magna telefon, trei și de meoris otaxi, sulet uți scoade mi-ani mistuis. Telefon și esa ubreboda. Deci, cuen, ori camerit, vii rebdit, mat reacțiev, schit pasta pasos. Absoluturat. Ara ცხოვრებისეული მოვლენები, მისი განცდები, მისი ფობიები, მისი შიშები, მისი აი ფიზიოლოგიური ჯანმრთელობის მდგომარეობაც კი. Და ეს ქალბატონი დღემდე იყო ჩემი ცხოვრების თანამგზავრი. Როცა მიჭირდა, როცა რაღაც პრობლემა მქონდა, როცა რაღაც ფიქრი მაწუხებდა და ბოლო პერიოდი ძალიან ნერვიულობდა. Შვილებზე ძალიან ნერვიულობდა. Მაშინ ვერ ხვდებოდი რატო ნერვიულობდა და მე მივხვდი, რომ მან იცოდა რომ მალე წავიდოდა ამ ქვეყნიდან.